მარტო მსუბუქი მანქანები არ დადიან ქუჩაზე. აქ დადიან სატვირთო მანქანებიც. მატარებელი განამარტო სამგზავრო მატარებელი დადის. დადის სატვირთო მატარებლები, ცისტერნები და ეს ყველაფერი ხო გადიან ამ ლიანდაგზე, აბას აიდან დადიან. და თავისთავად ხადია ეს ყველაფერი იწვევს ზიანს. ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, საუკუნე და საუკუნზე მეტი ხო საერთოდ. Nico Pirosmanishvili, mă gândi arăt, mă arăt, საქართველოს მასშტაბის მხატვარი. Კი, მე მესმის, რომ შეიძლება დიდი ხნით არა ცხოვრა, ბოლო წლები ცხოვრა აქ, მაგრამ ეს ხომ მაინც ისტორიული ეზოა, ამხელა მხატვარი იყო და შეიძლება ასე გაუბედურებული იყოს. ტურისტები მოდიან, რომელი ქვეყნიდან არგნებავდოთ, რომ ჩამოსულიყვნენ. Და სად, რომ შემოდიოდნენ, აინტერესებდათ, ისიც აინტერესებდათ, ანუ კოლორიტის ნახვა ამ თბილისური ეზოების და რა, რა შეებათ მერე ხელში? Rasucurebe. Ყოველდღიურად მიზრდება, აი კედელი შეხედეთ, ნამხელა ესა, გამავალი. აი პატარა ოთახში მეზობელს დაინახავთ. საშიშია რა ჩამოიყრეს ჭერი, მეტი საშიშოება რა გინდა და საფრთხე. ოჯახში მეორე ვარ ორი შვილი. ძალი ორი შვილი, შვილი მე და ჩემი მეუღლე. Დიდუბეში პრობლემები არის რკინიგზის მიერ, მძიმემეტალების, ნავთობპროდუქტების და ნედლი ნავთობის გადაზიდვის შედეგად დაზიანებული როგორც გარემო, ასევე ინფრასტრუქტურა, ადამიანების სიცოცხლეს და მათ ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. დიდუბე როგორც ადრე იყო ფაქტიურად იესახი მას არ შეუძლია და ურბანულ განვითარებაში თუ ვიტყვით სიტყვას ყველაზე ესე ვთქვა ცუდი მაგალითია დიდუბის მიმდებარე ტერიტორია, თუნდაც მეტროს მიმდებარე ტერიტორიას ავიღებთ, მე გეტყვით რომ თანამედროვე ქალაქი სადაც ზოგადად ქუჩის დიზაინი ეწყობა კომფორტულად და უსაფრთხოდ აუცილებელია გაკეთდეს კორიდორული სისტემები, მაგალითად დასავლეთიდან შემოსული მიკროავტობუსები აუცილებლად უნდა რჩებოდნენ დასავლეთში, ხოლო აღმოსავლეთიდან შემოსული აღმოსავლეთში შესაბამისი ლოკაციები კეთდება. Ара სათანადო შესრულებული სარემონტო სამუშაოები, უხარისხოდ შესრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები უკავშირდება კორუფციას. უბრალო შემთხვევაში, როცა სახელმწიფო, მერია, ადგილობრივი გამგეობა უნდა იყოს ორიენტირებული იმაზე, რომ მინიმალური დანახარჯით მიიღოს მაქსიმალური შედეგი, ანუ შექმნას ჩანსახი კონკურენცია, გამოაცხადოს ტენდერი და აირჩიოს საუკეთესო ვარიანტი, რომელიც ქალაქისთვის და რაიონისთვის იქნება ყველაზე მეტად მომგებიანი. სამწუხაროდ ხდება პირიქით. ანუ ჯერ ხდება კომპანიის შერჩევა, რომელიც იქნება მათთან გარიგებაში, შემდეგ ხდება ტენდერის გამოცხადება და თავიდან ბოლომდე ამ ყველაფერზე მორგება მერტ კონკრეტულ კომპანიას. ეს პრობლემა, რომელიც უკავშირდება კორუფციას, გვაძლევს ძალიან ცუდ შედეგს, რომ ჩვენ ორჯერ და სამჯერ გვიწევს თანხის გადახდა და სამწუხაროდ ისიც საბოლოო ჯამში არ არის სათანადო ხარისხით შესრულებული სამუშაოები.